გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემას სარჩევი, მე კი სანდრო ლორთქიფანიძე ვარ, როგორც ყოველთვის. თემა, რომელიც ამ გადაცემისთვის მოგიმზადეთ, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ მაყურებელს დააინტერესებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა მთხოვა, რომ აი ამ თემაზე შექმნილი და დაწერილი წიგნებიც მერჩია თქვენთვის. ეს თემა არის ფოლკლორი. ფოლკლორი, რომელიც ძალიან ვრცელი თემაა რეალურად დამეთანხმებით, თუმცა მე შევეცადე, რომ სამი ისეთი წიგნი თუ პროექტი შემერჩია, რომელიც განსაკუთრებით დაგაინტერესებდათ. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ თითოეული ის წიგნი, რომელსაც დღევანდელ გადაცემაში გავარჩევ, არის ქართულად ნათარგმნი, შესაბამისად თუ წიგნის მაღაზიებში მოიძიებთ, შეისყიდით, შემდეგ შეგეძლებათ, რომ წაიკითხოთ თავისუფლად ყოველგვარი თარგმანისა და წვალების გარეშე. პირველი წიგნი, რომელიც მინდა რომ გაგაცნოთ, არის საადი შირაზელის გოლესთანი. ძალიან საინტერესო ნაშრომი, რომელიც მე-13 საუკუნეში შეიქმნა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით ძალიან კარგ ქართველ თარგმნელს, მწერალს, პოეტს გიორგი ლობჟაინძეს, რომელმაც აი ეს ბედნიერება მოგვანიჭა, რომ შევძლოთ ქართულად წავიკითხოთ საადი შირაზელი. ცოტას გეტყვით ამ პოეტის შესახებ. ის, როგორც მკვლევარები ვარაუდობენ, დაიბადა მე-12 საუკუნის ბოლოს, დაახლოებით 1180 წლიდან 1200 წლამდე პერიოდი მოიაზრება. არსებობს ასევე საკმაოდ ისეთი წონიანი აზრიც, რომ 1205 წელი შეიძლება იყოს საადი შირაზელის დაბადების თარიღი, თუმცა ამას ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ძალიან საინტერესო პერიოდი აზიისთვის, აზიის რენესანსის პერიოდია ფაქტობრივად. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ საადი შირაზელი თითქმის შეიძლება ითქვას შოთა რუსთაველის თანამედროვეა, ამიტომ თემატიკის პარალელები თუ კვეთა ძალიან საინტერესო იქნება, თუ აღმოაჩენთ რამეს, ცოტა ეს მარცვალ ჩაგიგდებთ, რომ შეიძლება აღმოაჩინოთ, მას შემდეგ რაც წაიკითხავთ საადი შირაზელის გოლესთანს. ეს არის არაკების კრებული, საინტერესო ამბები, პოეზია. შირაზიდან იყო ეს ადამიანი, როგორც ხვდებით მისი გვარიდან თუ სახელიდან გამომდინარე, და ამ პერიოდში სპარსეთი იყო დაყოფილი ნაწილებად, საფეოდალოებად, შირას დიდგვაროვნები მართავდნენ, საადი სწორედ ამ პერიოდში მოღვაწეობდა, და მიუხედავად იმისა, რომ მისი ნაწარმოებები გარკვეულ დიდაქტიკურ ხასიათს ატარებს, რაც მახასიათებელია იმდროინდელი ლიტერატურის, მაინც აღსაღნიშნია, რომ ძალიან ლირიული, პოეტური და თბილია მისი არაკები, რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს ალბათ იმაზე, თუ რა ცხოვრება გაიარა საადი შირაზელმა, როგორც ვარაუდობენ, ის ბავშვობაშივე დაობლდა და გამოირჩეოდა მთელი ცხოვრების და მთელი შემოქმედების განმავლობაში გარკვეული სენტიმენტალურობით, რაც დარწმუნებული ვარ თითოეულ ადამიანს, რომელიც ამ წიგნს წაიკითხავს, არ დატოვებს გულგრილს. მოკლედ, საადი შირაზელის გოლესთანი წარმოგიდგინეთ პირველ ბლოკში. მეორე ბლოკში კი ასევე ძალიან საინტერესო წიგნზე ვისაუბრებთ. და დადგა ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის დრო, რომელშიც მე არამხატრული ლიტერატურას მიმოვიხილავ ხოლმე, და ამჯერად ეს არამხატრული ლიტერატურა ასევე ქართულ მწერლობას ეხება და მე ძალიან საინტერესო ნაშრომი ავარჩიე თქვენთვის. ეს არის თეიმურაზ ქურდოვანიძის ძალიან საინტერესო ნაშრომი „ვაჟა ფშაველა და ქართული ფოლკლორი“. სხვა შორს ეს წიგნი გამოსცა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გამომცემლობამ და ნამდვილად თითოეული ადამიანს, ვისაც უყვარს ვაჟა ფშაველა შემოქმედება ან დაინტერესებულია, ძალიან დაეხმარება ეს წიგნი, რომ თქვათ ამოიცნოს უფრო მეტი, უფრო მეტ სიღრმეს ჩაწვდეს ამ ცნობილი ქართველი პოეტის შემოქმედებაში. სხვათა შორის ძალიან საინტერესოა ვაჟა ფშაველას წერლობისა და ფოლკლორის ურთიერთდამოკიდებულება. მაგალითად, 1928 წელს ჯერ კიდევ გერონტი კიქოძე აღნიშნავდა, რომ ვაჟას ნაწარმოებებში ერთმანეთში იმდენად ირევა სიზმარი და რეალობა, მითოსი, ლეგენდები და არსებული თანამედროვე სამყარო, თითქმის შეუძლებელი ხდება მათი გარჩევა ერთმანეთისგან. აი სწორედ ბატონო თეიმურაზ ქურდოვანიძემ გადაწყვიტა ეს ყველაფერი დაწვრილებით გამოეკვლია და ძალიან საინტერესო დასკვნა გაეკეთებინა, თუ რითი საზრდოობს მეტწილად ვაჟას შემოქმედება. მას განხილული აქვს, გამოკვლეული აქვს ხევსურული ტრადიციები, ქართული მითოლოგია, რაც მთისთვის განსაკუთრებით დამახასიათებელია, მთის მწერლობისთვის, და ძალიან დიდარია მთა მითოლოგია.
მითოლოგიით, ეს ნამდვილად ძალიან დიდ მასალას აძლევდა ჩვენს პოეტს, რომ იმისთვის რომ შეექმნა ძალიან საინტერესო ორიგინალური თვითმყოფადი ნაწარმოებები და გარკვეულწილად ამან ძალიან დიდი გავლენაც მოახდინა. Გარდა ფიზიკურად, ესე იგი ისტორიებისა და სიუჟეტებისა, ვაჟენ ასაზრდოებია, როგორც კურდოვანიძე აღწერს ამ წიგნში, ასევე იდეოლოგიითაც, იმ ადამიანური ცნებებით, ფასეულობებით, რომელიც დამახასიათებელი ყოფილა ქართული მითოლოგიისთვის, მთის ლეგენდებისთვის, მითებისთვის და ძალიან საინტერესო ამ ყველაფრის გადაკვეთა სწორედ იმ ნაწარმოებებთან, იმ პოემებთან, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ვაჟა შემოქმედებიდან და ძალიან კარგად გვიყვარს. Სწორედ ამიტომ გირჩევთ, რომ მოიძიოთ ეს წიგნი, შეიძინოთ ვაჟა ფშაველა და ქართული ფოლკლორი და თუ ნამდვილად დაინტერესებული ხართ და გიყვართ ეს პოეტი, კიდევ უფრო მეტი გაიგოთ მისი ნაწარმოებების შესახებ. ხოლო რაც შეეხება მესამე ბლოკს, რომელშიც ჩვენ ტრადიციულად მიმოვიხილავთ ხოლმე ქართულ ნაწარმოებებს, ამჯერად მინდა არა ერთ კონკრეტულ ნაწარმოებზე, არამედ ძალიან ძალიან საინტერესო პროექტზე გესაუბროთ. ეს არის ქართული დიალექტიკის კორპუსის ახალი პროექტი და ინიციატივა, რომლის პრეზენტაციაც შედგა წიგნის ფესტივალზე და რომელმაც მე პირადად ძალიან დამაინტერესა. ამ ადამიანებმა მოიძიეს, მოძებნეს, გამოიკვლიეს, შეაგროვეს სხვადასხვა კუთხეში მცხოვრებ ხალხთა თქმულებები, გადმოცემები, ძალიან საინტერესო წასაკითხი ეს ყველაფერი, მათივე დიალექტზე მონათხრობი პირდაპირ არის გადმოტანილი ყოველგვარი ადაპტაციის გარეშე. აქ თქვენ შეხვდებით, როგორც საქართველოს დღესდღეობით არსებულ ტერიტორიაში მყოფი კუთხეების, თქვათ გურიის, კახეთის, სამეგრელოს ხალხთა გადმოცემებს და თქმულებებს, ასევე წაიკითხავთ ძალიან საინტერესო მონათხრობებს ფერეიდნელი ქართველ ლების მონაყოლს, ასევე ტაოკლარჯეთში მცხოვრები ლაზების მონაყოლს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა ნამდვილად. მე მაგალითად ყველაზე უკეთ დამამახსოვრდა ერთი მონათხრობი, რომელიც გურულმა ადამიანმა კირილე ჩხარტიშვილმა მოგვითხრა და ეხება ჩემს ერთ-ერთ უსაყვარლეს მწერალს ეგნატე ნინოშვილს. კირილე ჩხარტიშვილი იხსენებს, მოკლედ მოუყვები, რომ ეგნატე ნინოშვილის მამამ თავის დროზე დაუტოვა ფული იმისთვის, რომ სახლი აეშენებინა. კირილე ყოფილა უსტა, ასე წერს, უსტა ვიყავი, მე სახლებს ვაგებდიო. ხო და შემდეგ ქალაქს წავიდნენ ისინიო, მაგრამ მალევე ცნობა ჩამოვიდა, რომ ეგნატე დასნეულებული იყო და შემდეგ ბიძამ ჩამომაკითხა კირილე ინგოროყვამო და მითხრაო, რაღაც მინდა ახლა სახლიო, ეგნატეს ჯობიას წამალი უყიდოთო და ეგ ფული დაგვებრუნეო, დავუბრუნეო და წაუღესო და შემდეგ სამწუხაროდ მალევე გარდაიცვალა ეგნატეო და ამიტომ ერთი რამე დამამახსოვრდა ყველაზე მეტათო ისევ კირილე ყვება, რომ მამია გურიელი იყო მაშინ თავარიო და გურიელის კარზე იყო ეგნატე ნინოშვილიო და მოურავი შევიდა ერთხელ მამია გურიელთან და უთხრაო, რომ რადგან და აი აბდალი ეგნატეო, რო დაგისვამს მაკარშიო და მთელი ღამე ხუთი სანთელი რო არ ყოფნის და წერს და წერს რაღაც ისულელესო და გურიელი გაუჯავრდაო, რომ ეს აბდალი შენ ხარო, ეგნატეს სახელიო, 1000 წელი გაივლის და კიდევ დასჭირდება ხალხს და კიდევ მოითხოვენო და ჩვენო ვიღას ვეხსომებითო. ასევე უთქვამს მამია გურიელს თავისი დისთვის, რომელსაც მას შემდეგ რაც ჩამოურთმევია ხელი ეგნატესთვის, შეუცხადებია, რომ დედა რა ვაწავიჭრა ახლა ეს ხელიო და გურიელს უთქვია, რომ ჩვენი სახელი ზედვე წაგვაყვება და ეგნატე კიდევ სამუდამოდ დარჩება. მართლაც დაგვრჩა და ძალიან ბევრ ქართველ ადამიანს უყვარს ეგნატე ნინოშვილი. აი ესეთი გადმოცემები, მე რა თქმა უნდა, სუფთა გურულ დიალექტზე ვერ შევძელი ამბის გადმოცემა, ჩემი სიტყვებით მოგიყევით, მაგრამ ძალიან ბევრ ასეთ საინტერესო ამბავს წაიკითხავთ. ამისთვის საჭიროა, რომ შეხვიდეთ საიტზე mygeorgia.gdc, კიდევ ერთხელ მეორებ, mygeorgia.gdc და იქ თქვენთვის ნებისმიერ სასურველ თემაზე სიტყვების საძიებელიც არის და ძალიან საინტერესო ამბებს წაიკითხავთ. აი ამ პროექტზე მსურდა თქვენთან საუბარი, მე მოხიბლული ვარ და მთელი ეს დღეებია ვუგზივარ და ვკითხულობ და ვკითხულობ ძალიან საინტერესო მონათხრობებს, მართლაც საოცარია ეს ყველაფერი. მოკლედ, დღევანდელ გადაცემაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ ჩვენ
პირველ ბლოკში გავეცანით ეს არის საადი შირაზელის გოლესთანს. მეორე ბლოკში ვისაუბრეთ თეიმურაზ ქურდოვანიძის ნაშრომზე ვაჟა-ფშაველა და ქართული ფოლკლორი, ხოლო მესამე ბლოკში განვიხილეთ ქართული დიალექტიკის კორპუსის ახალი პროექტი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა კუთხის დიალექტური მონაყოლების, მონათხრობების საინტერესო ამბების შეგროვებას და თქვენთვის მოტანას ძვირფასო მაყურებელო. ასე რომ დაელოდეთ შემდეგ გადაცემას, ვისაუბრებთ კვლავ საინტერესო თემებზე. ეს იყო გადაცემა „სარჩევი“, მე კი სანდრო ლორთქიფანიძე, მშვიდობით.